მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს წარმოვიდგენთ ბოდო შეფერის ცნობილი ბესტსელერი წიგნის „გზა ფინანსური დამოუკიდებლობისკენ გაგრძელებას“. თუ ჯერ არ გინახავთ წიგნის პირველი ნაწილი, მოძებნეთ შესაბამისი ვიდეოს ბმული აღწერაში. თავი მეხუთე. პირველი მილიონის მისაღები პრაქტიკული სახელმძღვანელო. დაიმახსოვრე უმთავრესი წესი. არასოდეს აიღო სამომხმარებლო სესხი. ანუ თუ გჭირდება სარეცხი მანქანა, დაზოგე და მოაგროვე საჭირო თანხა. ასეთ დროს კრედიტის აღება არის ყველაზე ცუდი გადაწყვეტილება. თუ მაინც მოგიწიათ სესხის ან ვალის აღება, არასდროს დახარჯოთ მის გასტუმრებაზე ხელთ არსებული თავისუფალი სახსრების ნახევარზე მეტი. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ მაგალითისთვის თქვენი შემოსავალი თვეში შეადგენს $800, ცხოვრებისთვის კი გეხარჯებათ $400, ნაშთის თანხიდან ვალის დასაფარად უნდა დახარჯოთ არაუმეტეს $200. დარჩენილი ფული კი დაზოგოთ. თუ ასე არ იზამთ, მუდამ ნოლზე იქნებით, რაც ავტომატურად мотивაციას შეგიმცირებთ. ასევე, გამოყავით თქვენი დღიური სახარჯი თანხა, მაგალითად, არაუმეტეს $10. ასე, ფულის ხარჯვის მიმართულებით უფრო დისციპლინირებული გახდებით. ასევე, მოიშორეთ შეხედულება, მცირედსაც ვიმყოფინებ. ის, ვინც ამ პრინციპით ხელმძღვანელობს, ინერგავს თავში აზრს, რომ არ არის შექმნილი კეთილდღეობისთვის და მზად არის მინიმალური არსებობით დაკმაყოფილდეს. იცხოვროს შეუმჩნევლად და იმალებოდეს ჭრდილში. თქვენ და მხოლოდ თქვენ შეგწევთ უნარი აიმაღლოთ ცხოვრების დონე. თქვენ ხართ ერთადერთი, ვინც არის ამაზე პასუხისმგებელი. თავი მეექვსე. გამოავლინეთ ძალა. თუ გეგმავთ ხელმძღვანელთან მისვლას ხელფასის გაზრდის თხოვნის მიზნით, არ ღირს საუბარი იმაზე, რომ თქვენ ძალიან გესაჭიროებათ მეტი ფული, რადგან მეორე შვილი გეყოლათ, მანქანა გაგიფუჭდათ და ასე შემდეგ. თქვენ უნდა აუხსნათ, რატომ იმსახურებთ უფრო მაღალ ანაზღაურებას. გასაუბრებამდე, ჩამოიწერეთ ის სარგებელი, რომელიც თქვენ უკვე მოუტანეთ კომპანიას და რის მოტანა კიდევ შეგიძლიათ. მოინიშნეთ თქვენი ძლიერი მხარეები. ისაუბრეთ მკაფიოდ და თავდაჯერებულად, რადგან ადამიანებს ურჩევნიათ უსმინონ მიზანდასახულ ძლიერ პიროვნებებს. ყოველთვის აკეთეთ თქვენი საქმე მოლოდინზე სწრაფად და მოლოდინზე მეტი. თუ მუშაობთ 8 საათიანი სამუშაო განრიგით, ეცადეთ ამ დროში, რაც შეიძლება მეტი ამოცანა შეასრულოთ. თუ გთხოვეს ანგარიშის ჩაბარება 2 დღეში, მაქსიმალურად სცადეთ 1 დღეში დაამთავროთ. ამით დაანახებთ დამქირავებელს, რომ თქვენ ფასეული თანამშრომელი ხართ. პლუს ასე განავითარებთ შრომით უნარებს, რომლებიც კეთილდღეობას მოგიტანენ. გაამახვილეთ თქვენი ყურადღება მხოლოდ შემოსავლის მომტან მოქმედებებზე. მაგალითად, 9-დან 6 საათამდე აკეთეთ მხოლოდ თქვენი საქმე. ნუ გადაერთვებით გარე პროცესებზე. ამით ეგრევე გამოირჩევით სხვა ადამიანებისგან, რომლებსაც დისციპლინა აკლიათ. ასე მიაჩვევთ თავს სრულად იყოთ ჩართული სამუშაოს დროზე და ხარისხზე. აღარ მოგინდებათ საქმის მუდამ გადადება. ასევე იფიქრეთ შემოსავლების დამატებით წყაროებზე. არსებობს შემოსავლის 4 გზა. პირველი, იყიდოთ და გაყიდოთ რაიმე პროდუქცია. მეორე, გაყიდოთ თქვენი ცოდნა. მესამე, გაუწიოთ რაღაც მომსახურება და მეოთხე, ფულად აქციოთ თქვენი იდეები. დაფიქრდით, რომელი ვარიანტი მოგერგებათ ყველაზე ძალიან. ამავდროულად, არასდროს შეასრულოთ სამუშაო უფასოდ. შესრულებულ საქმეში ფულის მოთხოვნა თვითშეფასების საკითხია და ბუნებრივია, რომ თქვენი შრომა უნდა დაფასდეს. არ შეწყვიტოთ შემოსავლის ზრდა იქამდე, სანამ დაგროვებული თანხა არ მოგცემთ საშუალებას იცხოვროთ მიღებული პროცენტებით. რა თქმა უნდა, ეცადეთ თქვენს გარშემო იყოლიოთ ისეთი ადამიანები, რომლებიც თქვენზე უფრო კომპეტენტურები არიან. მხოლოდ ასე შეძლებთ თქვენს გახდეთ უკეთესი. და თუ პირიქით, უმოტივაციო ხალხის წრეში იქნებით, მაშინ სტაგნაცია არ აგწდებათ. თავი მეშვიდე. ეკონომია. არსებობს პოპულარული ისტორია მოხუცებულ ადამიანზე, რომელმაც ოქროს კვერცხების მომტანი ქათა მიიპოვნა. ფრინველი ყოველდღე თითო კვერცხს დებდა. გარკვეული დროის მერე მოხუცებულს მეტი ფული მოუნდა და გადაწყვიტა დაეკლა ძვირფასი კვერცხის მომტანი ქათამი, რომ ერთიანად ამოეღო მთელი ოქრო. მაგრამ შიგნით ვერაფერი იპოვნა. ამ ისტორიის მორალი არის შემდეგი. ნუ მოკლავ ქათამს, რომელიც ოქროს კვერცხს დებს. ანუ, ნუ დახარჯავთ თქვენს მიერ დაგროვებულ კაპიტალს. არამედ ყოველთვის იზრუნეთ მის გაზრდაზე, რომ მან კიდევ უფრო მეტი პროცენტი მოგიტანოთ. კაპიტალის გარეშე ვერ მიიღებთ მოგებას. ბევრი ადამიანი ან ეგრევე ხარჯავს მთელ ფულს, ან 5 წლიანი დაზოგვის მერე მოგების მიღების ნაცვლად ხარჯავს ყველაფერს. მაგალითად მანქანაზე. ორივე შემთხვევაში ის ხოცავს საკუთარ ოქროს ქათამს. გახსოვდეთ, რომ რაღაცაზე ეკონომიის დროს თქვენ საკუთარ თავს უხდით ფულს. დაიწყეთ დაზოგვა და ფულის დაბანდება, რაც შეიძლება ადრე.
თუ ცხოვრობთ მშობლებთან ერთად, მაშინ ეს თქვენი ცხოვრების ყველაზე ხელსაყრელი პერიოდია, რადგან ასე იოლად და მსუბუქად ვეღარასდროს იქნებით. შემოსავლების ზრდასთან ერთად ადამიანებს ეზრდებათ სურვილების სიაც. თქვენ კი უნდა შეძლოთ თავის შეკავება იმ ნივთების შეძენისგან, რომლებიც არ წარმოადგენენ აუცილებლობას. ცნობილი ბრიტანელი ბანკირი და ინვესტორი ჯონ ტემპლტონი ყოველთვე შემოსავლის 50%-ს ინახავდა, როგორი რთულიც არ უნდა ყოფილიყო ეს მისთვის. დღეს ის მილიარდერი და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი საფონდო მენეჯერია მსოფლიოში. თქვენ კი საწყისში გჭირდებათ, რომ თუნდაც 10% გადადოთ. შემდგომში შეძლებთ ამ რიცხვის გაზრდასაც. თუმცა ამ ფულს ხელი არ უნდა ახლოთ. უორენ ბაფეტიც იზოგავდა თანხას და აბანდებდა. ისევ იზოგავდა და ისევ აბანდებდა. ბავშვობაში ის თითოეულ დოლარს ინახავდა. როცა დაუგროვდა $10,000-ზე მეტი, არ შეიძინა თავისთვის მანქანა, რადგან წინასწარ ნაფიქრი ჰქონდა იმაზე, თუ რამხელა თანხად შეიძლებოდა გადაექცია მას თავისი დანაზოგი ფასიან ქაღალდებში ინვესტირების შემდეგ. დღეს ის ზედასტროფებს იკავებს ფორბსის სიაში. უამრავმა მდიდარმა ადამიანმა დაიწყო თავისი გზა იმით, რომ ხარჯავდა ნაკლებს ვიდრე შოულობდა და ფულს ჭკუით აბანდებდა. დარწმუნებული ვარ, მაყურებლებიდან რამოდენიმე მაინც იტყვის, რომ დღევანდელი დღით ცხოვრობს და ეკონომია საკუთარი თავის შეზღუდვად მიაჩნია. ეს ისევ იმ შეხედულებათაგანია, რომელიც სხვა ადამიანების მიერ არის ჩანერგილი ან არასწორად ჩამოგიყალიბდათ თქვენ და გადასახედია აუცილებლად. ასევე არ მოათავსოთ ყველა ოქროს კვერცხი ერთ კალათაში. ანუ არ შეინახოთ მთელი ფული ერთ ბანკში. არ დააბანდოთ მთელი ქონება ერთი კომპანიის აქციებში. ამით აიცილებთ ყველაფრის დაკარგვის საფრთხეს, თუ თქვენი ინვესტირების ობიექტს პრობლემები შეექმნება. ყოველთვის გადაანაწილეთ სახსრების სხვადასხვა ადგილებში, რომ დანარჩენმა მოგების წყაროებმა გადაფარონ ის ერთი დანაკარგი. როგორც კი თქვენი შვილები დაიწყებენ პირველი ჯიბის ფულის მიღებას, ასწავლეთ მათ ფულის ეკონომიის მიმართ სწორი დამოკიდებულება. აჩვენეთ ბავშვს მაწანწალა ადამიანი და აუხსენეთ, რომ დიდი შანსია ეს პიროვნება ნაშოვნი $10-დან ყოველთვის 10-ს ხარჯავდა. განუმარტეთ ბავშვს მსგავსი სიტუაციის არიდების გზები. თქვენ ასევე შეგიძლიათ წაახალისოთ ეკონომია. თუ თქვენი შვილი დააპირებს ყოველი მიღებული $1-დან ნახევრის დაზოგვას და თქვენ თვის ბოლოს დაზოგილ თანხას დაუმატებთ მაგდენივეს. სიტყვა კაპიტალიზმი წარმოიშვა სიტყვა კაპიტალიდან. თუ თქვენ არ აძლევთ კაპიტალს და ინვესტიციებს თქვენზე მუშაობის საშუალებას, მაშინ მთელი კაპიტალიზმი თქვენს გვერდით ჩაივლის. ამ შემთხვევაში, ეკონომიკის თვალსაზრისით თქვენ ქვის ხანაში ცხოვრობთ. ჩვენი სისტემა აძლიერებს მდიდარს და ასუსტებს ღარიბს. თავი მერვე, აქციები. აქციები არის ფულის მოყვანის გზა. როგორც ვიცით, ყოველწლიურად ფული უფასურდება ინფლაციის გამო. მაშინ, როცა მატერიალური ფასეულობების ღირებულება იზრდება სულ მცირე ინფლაციის პროპორციულად. როცა ფულს აბანდებთ მატერიალურ ღირებულებებში, ანუ აქციებში, მაშინ ინფლაცია თქვენ არ გემუქრებათ. იმისთვის, რომ გავიგოთ, რა ვადაში შემცირდება ფულის მყიდველობითი უნარი, 72 უნდა გავყოთ ინფლაციის ტემპის მაჩვენებელზე. ანუ, თუ ინფლაციის წლიური მაჩვენებელი არის 4%, 72-ის 4-ზე გაყოფით მივიღებთ იმას, რომ 18 წელიწადში ფულის ღირებულება შემცირდება ორჯერ. განსხვავებით ამერიკისა და იაპონიისგან, სადაც მოსახლეობის სულ მცირე 40% მაინც აბანდებს თავის სახსრებს ფასიან ქაღალდებში, ჩვენთან ეს რიცხვი 2%-საც არ აღემატება. ყველა იმ ადამიანებიდან, ვინც ასე თუ ისე აბანდებს ფულს აქციებში, 90% არ ფლობს ინვესტირების თეორიას და მოქმედებს ემოციებზე ან ინტუიციაზე დაყრდნობით. მათ არ გააჩნიათ ინვესტირების არანაირი სტრატეგია. ამიტომაც ინვესტირების დაწყებამდე უნდა იცოდეთ 10 ოქროს წესი. პირველი, ბირჟაზე კარგი და ცუდი პერიოდები ყოველთვის ანაცვლებენ ერთმანეთს. ანუ, კურსის ყოველ დაცემას აუცილებლად მოყვება ზრდა. აქედან გამომდინარე, არ უნდა გაყიდოთ თქვენი აქციები, თუ მათი კურსი მკვეთრად დაეცა. მეორე, დიდი მოგება მიღწევადია იმ შემთხვევაში, თუ მზად ხართ ასესხოთ ბირჟას ფული 3 და მეტი წლის ვადით. არასდროს ჩადოთ აქციებში ის ფული, რომლის საჭიროება შეიძლება დადგეს უახლოეს დროში. თუ ეგ დრო დაემთხვა კურსის ვარდნის პერიოდს და აქციების გაყიდვა მოგიწიათ, მაშინ თქვენ თანხის ნაწილს დაკარგავთ. დააბანდეთ მხოლოდ ის ფული, რომლის გარეშეც შეგიძლიათ იცხოვროთ სულ მცირე 3 წელი. მესამე, შეიძინეთ მინიმუმ 5 და მაქსიმუმ 10 კომპანიის აქციები. განახორციელეთ ინვესტირება სულ მცირე 5 სხვადასხვა ფასიან ქაღალდებში, რათა შეამციროთ რისკები. აირჩიეთ განსხვავებულ სფეროში და სხვადასხვა ქვეყნებში მოღვაწე 5 კომპანია. მაგალითად, თუ შეიძინეთ იაპონური ელექტრონიკის კომპანიის აქციები, მაშინ შესაძლებელია ამერიკაში იყიდოთ უალკოჰოლო სასმელების მწარმოებელი
გამომრჩეველის და ჰოლანდიაში ნავთობის მრეწველობის ფასიანი ქაღალდები. ნუ დადებთ ყველაფერს ერთ კარტაზე. ასევე, არ შეიძინოთ 10 კომპანიის აქციებზე მეტი. წინააღმდეგ შემთხვევაში გაგიჭირდებათ თვალყური ადევნოთ სიტუაციას ბაზარზე. მეოთხე, მოგება-წაგებაზე ისაუბრეთ აქციების გაყიდვის მერე. თუ თქვენს ხელთ არსებული აქციების ფასი მკვეთრად დაეცემა, ზარალზე საუბარს შეძლებთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გადაწყვეტთ აქციების გაყიდვას, მაგრამ ეს ზუსტად ის არის, რის გაკეთება არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში. და მეხუთე, მოგება შესდგება კურსის და დივიდენდების მატებისგან. თუ აქციების ღირებულება გაიზარდა და თქვენ მას გაყიდით, მაშინ მოგებას მიიღებთ. თუმცა აქციის გაყიდვის გარეშეც თქვენ შეგიძლიათ ყოველწლიურად მიიღოთ ფული, თუ კომპანია დივიდენდებს იხდის. კომპანიის აქციის შეძენისას თქვენ აბანდებთ მასში თქვენს სახსრებს და ხდებით მეწილე. თქვენი ფული მუშაობს და კომპანიას მოგება მოაქვს. გარკვეული დროის მერე ინვესტიციით მადლიერი კომპანია გიზიარებთ მოგების წილს დივიდენდების სახით. თუ დივიდენდებით გეგმავთ ფულის შოვნას, მაშინ უნდა დააბანდოთ თქვენი სახსრები მოგების მომტანი და მნიშვნელოვანი რეზერვების მქონე მსხვილ კომპანიებში. დივიდენდებით გამომუშავებული შემოსავალი ექვემდებარება დაბეგვარს, მაშინ როცა კურსის ზრდის შედეგად მიღებული მოგება თავისუფალია გადასახადებისგან. თუ ყიდვიდან გაყიდვამდე გასულია არანაკლებ 6 თვის პერიოდი. მეექვსე, დიდ კრახს ბირჟაზე კარგი მხარეებიც გააჩნია. ინვესტორებს ეძლებათ საშუალება შეიძინონ აქციები ნომინალზე გაცილებით დაბალ ფასში. ინვესტორები ქაღალდების ყიდვისთვის ელოდებიან ბირჟის ვარდნას, ანუ აქციის მაქსიმალური ღირებულების დაცემას 10-30%-ით. მაშინაც კი ინვესტორები არ აბანდებენ სახსრების ნახევარზე მეტს, რადგან თუ ფასის ვარდნა გაგრძელდება, მათ ექნებათ საშუალება კიდევ უფრო დაბალ ფასში განაგრძონ აქტივების შეძენა. გარდა ამისა, შესყიდვებს შორის უნდა გავიდეს დაახლოებით 6 თვე, რადგან ნაადრევად ყიდვის დროს მასშტაბური გაუფასურების შემთხვევაში დამატებითი შეძენისთვის აღარ დაგრჩებათ ფული. ამით გააშუალებთ აქციების საბოლოო ღირებულებას პირველი შეძენის დროს გადახდილი მაღალი ფასის მიუხედავად. მეშვიდე, ნუ უსმენთ ბრბოს. კურსის ზრდა არის შემდგომი მომატების მასტიმულირებელი, ისევე როგორც დაწევა წარმოადგენს შემდგომი გაუფასურების სტიმულს. აქედან გამომდინარე, ნუ ყიდულობთ მაშინ, როცა ყიდულობს ყველა და ნუ ყიდით, როცა ყველა ყიდის. მერვე, მიიღეთ რაციონალური გადაწყვეტილებები. ნუ ეყრდნობით ინტუიციას. ეცადეთ გაიგოთ, რაც შეიძლება მეტი იმ კომპანიაზე, რომლის აქციების შეძენასაც გეგმავთ. მაგალითად, მაკდონალდსის აქციების შეძენის წინ დაფიქრდით, მოუნდებათ მომავალში ადამიანებს ჰამბურგერების ჭამა და გაგრძელდება თუ არა ახალი ფილიალების გახსნა და კომპანიის ზრდა. შეისწავლეთ აქციების კურსის ცვალებადება წარსულში და დაფიქრდით შესაძლო განვითარების პერსპექტივებზე მომავალში, რაც შეიძლება მეტი მონაცემის გათვალისწინებით. ძალიან მომგებიანი, თუმცა ამავდროულად საკმაოდ სარისკოც არის ფსონის დადება საფონდო ბირჟაზე ახალ გამოჩენილ კომპანიებზე. მაგალითად, შეგიძლიათ შეიძინოთ ახალბედა კომპანიის აქციები სულ რაღაცა $2. 20 წელიწადში კი მათმა ფასმა შესაძლოა $100 მიაღწიოს. მეცხრე, არასდროს აიღოთ სესხი აქციებში საინვესტიციოდ. დააბანდეთ მხოლოდ ის ფული, რომლის შესაძლო დაკარგვის შემთხვევაში თქვენ არ მოგიწევთ ცხოვრების წესის შეცვლა. და მეათე, აქციები ყოველთვის იყო და იქნება ფულზე მომგებიანი. როგორც ადრე ვთქვით, აქციებში ფულის ინვესტირებით თქვენ დაიცავთ თავს ინფლაციისგან. თქვენი კაპიტალის გაორმაგებისთვის საჭირო დროის გამოთვლისთვის გაყავით 72% განაკვეთზე. წარმოვიდგინოთ, რომ ღებულობთ წელიწადში საწყისი ფულის 12%-იან მოგებას და გინდათ გაიგოთ, რა ვადაში გაორმაგდება თქვენი კაპიტალი. 72-ის 12-ზე გაყოფით, ვღებულობთ 6 წელიწადს. თქვენ უნდა უყუროთ იმ თანხას, რომელსაც მიიღებთ 5-6 წელიწადში და არა იმას, რა თანხა გაქვთ ეხლა. ასევე უმნიშვნელოვანესი არის ის, რომ ინვესტირებამდე უნდა გქონდეთ ეგრეთ წოდებული ფინანსური უსაფრთხოება, რომელზეც ეხლა ვისაუბრებთ. თავი მეცხრე, ფინანსური დაცულობა, ფინანსური უსაფრთხოება და ფინანსური დამოუკიდებლობა. ჯერ გამოთვალეთ ცხოვრებისთვის თვეში რამდენი ფული გასაჭიროებათ ყველაზე გამოუვალ შემთხვევაში. ასევე დაადგინეთ, რა ვადა დაგჭირდება იმისთვის, რომ მიმდინარე შემოსავლის წყაროს, მაგალითად სამსახურის დაკარგვის შემთხვევაში განაახლოთ შემოსავლის მიღება. მაგალითად, ახალი სამსახური იშოვნოთ. როგორც წესი, ეს დრო არის 6 თვიდან 1 წლამდე. ახლა კი გადაამრავლეთ თქვენი თვის საჭირო თანხა იმ პერიოდზე, რომლის განმავლობაში გესაჭიროებათ ფინანსური დაცულობა. მიღებული რიცხვი არის ის მინიმუმი, რომელიც გჭირდებათ რთულ პერიოდში თავის დასაცავად. მხოლოდ ამ თანხის მოგროვების შემთხვევაში შეგიძლიათ დაიწყოთ დანარჩენი სახსრების დაბანდება აქციებში, რადგან ამ უკანასკნელმა უნდა იმუშაოს მინიმუმ 3-5 წელი და მას ვერ გამოიყენებთ მოულოდნელი ხარჯების საჭიროების შემთხვევაში. ფინანსური დაცულობის მიღწევამდე გონივრულად უნდა აკონტროლოთ თქვენი ბიუჯეტი. ჩამოწერეთ თვის ყველა ხარჯები. ასე თქვენ ზუსტად გეცოდინებათ, სად მიდის თქვენი ფული და სად შეიძლება დაზოგვა.
როგორც კი დააგროვებთ ფინანსური დაცულობისთვის საჭირო თანხავს, უნდა დაიწყოთ ფიქრი ინვესტირებაზე, ფინანსურ უსაფრთხოებაზე. თავიდან შეიძინეთ მსხვილი კომპანიების აქციები, რომ მაქსიმალურად დაიცვათ თავი რისკებისგან და როცა დაიწყებთ დაბანდებული სახსრებისგან სოლიდური პროცენტის მიღებას, შეგეძლებათ ფულის ნაწილის ინვესტირება სარისკო, ოღონდ მაღალ მომგებიან ქაღალდებში ფინანსური დამოუკიდებლობის მისაღწევად. რომელიმე კომპანიამ რომც ვერ დადოს მოსალოდნელი შედეგები, მაღალი მოგების პირობებში სხვადასხვა ფასიანი ქაღალდები მაინც აბალანსებენ ერთმანეთს. თუ იმოქმედებთ ზუსტად ამ თანმიმდევრობით, თქვენ შეინარჩუნებთ ფინანსურ უსაფრთხოებას. რა თქმა უნდა, მხოლოდ ამ წიგნის წაკითხვა ვერ გაგამდიდრებთ. აქედან გამომდინარე, უნდა დაიწყოთ მოქმედება, თანაც რაც შეიძლება სწრაფად. ადამიანების უმეტესობა უბრალოდ მოისმენს ამ ვიდეოს და დაივიწყებს ყველაფერს. ნუ გახდებით ერთ-ერთი მათგანი. ამით ეს წიგნი დასრულებულია. თუ მოგეწონათ ვიდეო, დააჭირეთ ლაიქს და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი წიგნი, რომელიც ასევე სულ მალე იქნება. შეხვედრამდე.